Kutaiseli Makureblis Cinashe, Kote Marjanishvili, Sakhelobis Sakhmtsipo Dramaturgi Teatri Tsarska, Dasma Varshavuli Melodiebis Mikhedvit Spektakli Sakhelzodebit Sazghrebi Meliton Balanchivatsis Sakhelobis Operisa da Baletis Teatris Scenaze Tsaradkina, Tsarmodgena Georgi Osepaishvilis Rezhisorit Daika. Მოთხრობილია ახალგაზრდა პოლონელი ქალის და ახალგაზრდა ქართველი ბიჭის სიყვარულის ისტორია, რომელიც მაშინდელ 1947 წლის კანონმა 14 თებერვალს გამოსცა, სტალინის პერიოდში მიიღეს, რომ აიგრძალა უცხოელებთან გარკვეულად ქორწინება. Ამიტომ აი ამ კანონმა დააშორა ისინი. Შემდეგ ხდებიან 10 წლის შემდეგ, შემდეგ კიდევ 10 წლის შემდეგ და პიესაში ჩვენთან არის თვითონ დრამატურგს აქვს ისე, რომ ჩვეულებრივად ხვდებიან ყოველი 10 წლის მერე და ჩვენ გავამძაფრეთ უფრო, იმიტომ რომ სიყვარული უკვდავია და ამას არანაირი საზღვრები არ შეუშლის ხელს.